მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ჩვენი საფარელი ლენორმანი. ასე თემაზე, მე ვიცი თქვენ გიყვართ, როცა პროგრამას ვადგენ ხოლმე, ესე წარმატების პროგრამას და თქვენ ამას დაასკრინავთ ხოლმე და შეინახავთ. Dresat ai ase vapire, Lenormanis oraculiscan, ramdinime arcani unde am ovart și eu, da, mă gata o tot cuen. Vnahot, vnahot ra informația, aux, ahlad dat rebuli, celia, irveli ianvaria, da vnahot rogor hedals, ai am cels, ahal cels, თქვენთან მიმართებაში ლენორმანის ორაკული. ნახოთ აბა რა არკანები ამოვა ლენორმანისგან, რა არკანები ამოვა თქვენთვის, რა პროგრამა შედგება. მოვახდინოთ ძალიან ისეთი პოზიტიური ყურადღების კონცენტრირება, პოზიტიურად განვეწყოთ ორაკულისკენ, პოზიტიურად განვეწყოთ, მხოლოდ კარგზე ვიფიქროთ. Cum o la peric nebac argat, dar în ahotava rogor hedas, mim dinari ahalt els, cântan mim arteva și rogor hedas. Rații otsudi, o la peric midist arsulși, ahali periodii treba, ahali tulile bebis periodim, taurdeba ragața, ragața, taurdeba, certilie smeva ragața. Ისე რომ აღარ გაგრძელდება, აღარ გაგრძელდება და ნახეთ რა ხდება. აი ამ ყველაფერს შეცვლის ძალიან ისეთი კარგი, პოზიტიური, წარმატებული რაღაცა მოვლენა. იმდენად წარმატებული, რომ აი პირდაპირ არ ვიცი თქვენ ელოდებით თუ არ ასეთ წარმატებას, თუ არის დაწყებული უკვე, მაშინ არ გაგიკვირდებათ. Magram tu arăți dați de boli și elba mogut nu lăt ca amurste să aiese tiți armate, ba și elba la tare și schi moi cu trafața didi tanha. Vna hoteba. Kibaton, ragat sahem si po structura sa n-ar da ca și reboli ai es ambavi, nahet, ger arăți nobilit cu entuis es ambavi, arițit. Da horulia țigni, țigni romășit aris aies informația, რომელიც მინიშნებების სახით ჩანს უკვე მიმდინარე ახალ წელს. მინიშნებების სახით, რომ რაღაცა აი არ ვიცი ფინანსურ საბადოს ნახავთ თითქოს. აი რაღაც არ ვიცი, შეიძლება რაღაცა მართლაც ლატარიაში მოიგოთ დიდი თანხა, ან ვიღაცა მოგცეთ, ან მემკვიდრეობა მიიღოთ, ну რაღაც აი ესეთი. O შემთხვევაში ეს ყველაფერი არის სიახლე თქვენთვის, ახალი პერიოდი, ახალი პერიოდის დაწყებასთან დაკავშირებით იწყება ეს ყველაფერი. Ვნახოთ აბა შემდეგ განაგზოთ. Იცით, აი ამ ასეთი მოულოდნელი ინფორმაციები, ესეთი მოულოდნელი ინფორმაციები გამოიწვევს ცოტა არ იყოს ენერგეტიკულ რყევებს და ემოციურ რყევებს თქვენში, დაბნეულობას. Დაბნეულობას და თქვენ პირიქით კი არ უნდა დაიბნეთ, უნდა გაწონასწორდეთ, ჰარმონიზირდეთ და ოქროშუალედი დაიკავოთ. ოქროშუალედი. Რამდენადაც სამყაროს უყვარს ეს გაწონასწორებულობა, მადლობა უთხარით სამყაროს ამ მადლისათვის. რაღაცის გამო თქვენ ან იმსახურებთ ამას, ან უბრალოდ გამოცდას გიტარებთ სამყარო. აბა როგორ ჩააბარებს ეს ადამიანი ამ გამოცდას? რაღაცა დიდი წარმატება მოდის თქვენკენ და ვიცით რა არის ეს კი ბატონო, როგორ არა გაგეხარდეთ უნდა და ყველაფერი, მაგრამ თან არ დაგავიწყდეთ რომ დიდ წარმატებას, თან მოყვება რაღაცა წყალქვეშა დინებები და აქობთ სიფრთხილეა საჭირო, ხო? როგორც მოდის, ისე არ წავიდეს, ხო? ამიტომ თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, უნდა გაწონასწორდეთ, ჰარმონიზირდეთ, უნდა შეირგოთ, ასე ვთქვათ, შეირგოთ და სამყაროს მადლობა უთხრათ, ღმერთს მადლობა უთხრათ ამ მადლისთვის. Და ძალიან ბევრსაც ნუ ილაპარაკებთ, ხო, მეგობრებში. და საერთოდ ამ ამბავზე ბევრს ნუ ილაპარაკებთ. Სამყარომ გამოგიგზავნათ თქვენ, ეს არის თქვენი.
iradat tkveni, sari madli ghtisa. Ეს ეხება უძრავ ქონებას. Არ არის გამორიცხული რომ დაოჯახდეთ კიდევაც, ესეც დიდი მადლია ღვთისა, რა თქმა უნდა. Აი ესეთი ნახოთ აბა შემდეგ რა ხდება. Ცუდი, რაც მოდიოდა და რაც ინერციით გადმოვიდა წარსულიდან, ყველაფერი დარჩა წარსულში. Ნახეთ. Ai am ცუც და ai am სანერვიულოს ჩაანაცვლებს რომანტიული ძალიან კარგი ურთიერთობა და იმიტომ გითხარით დაოჯახების ამბავია აქ ნამდვილად დაოჯახების თემა არის. Ai ასეთ ინფორმაცია ამოდის ორაკულიდან მოდის თქვენთვის ai ასეთი ინფორმაცია და შესანიშნავი არკანები შესანიშნავი ცხრიანის კვერთხები ადამიანი ან შეიძლება თქვენი ყოთ ეს არა არა ადამიანი რომელიც რომელსაც შემოსვლა უნდა თქვენ ცხოვრებაში ეს მთელი წლის განმავლობაში ამას ნახავთ თქვენ ადამიანი რომელსაც შემოსვლა უნდა თქვენ ცხოვრებაში და რაღაცა მიზნით რაღაცა ჩანაფიქრი აქვს მაზიზით ისეთი ჩანაფიქრი აქვს რომ თქვენ რომ გაიგოთ ეს მისი ეს განზრახვა ნამდვილად არ მოგეწონებათ ამიტომ შეიძლება ითქვას რომ ეს ადამიანი შემოიპარება როგორც ჯაშუში ასე ვთქვათ ნუ რა ვიცი ესე ვთქვათ მოდით იმიტომ რომ თქვენი ნების გარეშე ხდება ეს ყველაფერი ძალიან კარგად გაჩვენებთ თავს რომ თქვენი ერთგულია და ასე შემდეგ აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება და სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით ეს დიდხანს არ გაგრძელდება მინდა გითხრათ აი შემოპარვა და მალევე აუღებთ ამღოლს მალევე გაიგებთ თქვენ მის სრახვას და ცოტა არ იყოს ძალიან გეწყინებათ ემოციური გარღვევა ჩანს აქ ემოციური გარღვევა და ამაზე საუბარ და გულის წყვეტა ნუ ეს სულ ცალკე ჩანს ცალკე მოვლენა ამას არ აქვს საერთო თქვენს დაოჯახებასთან და ბედნიერებასთან ვნახოთ ზოგადად როგორ ხედავს აბა მომავალ წელს, აი ახალ, აი ამ ახალ წელს როგორ ხედავს, რომელიც მოდის. რვიანის კვერთხები ჩანს. რვიანის კვერთხები ეს არის შანსი, რომელიც თქვენ უნდა განავითაროთ. შანსი, აი ნახეთ, ისევ და ისევ ამოვიდა აი ესეთი თან კვერთხების ტუზია, თან კიდევ აი ესეთი ქორწინების ბეჭედი, ხო? შანსი, რომელიც თქვენ უნდა გამოიყენოთ ეს შანსი, გესმით? არ უნდა გაუშვათ ხელიდან. Არის რაღაცა პერსპექტივა, რაღაცა დიდი ბედნიერების პერსპექტივა არის ნამდვილად. Შემდეგ ვნახოთ აბა როგორ ხედავს მოდით კარიერას, როგორ ხედავს აბა ლენორმანი როგორ ხედავს თედა ამას შეხედეთ სამყურა. სამყურა ყვავილები ამოვიდა, სამყურა ყვავილები ლენორმანის ორაკულში ნიშნავს სიმდიდრეს. სიმდიდრეს ფინანსური, ნუ რაღაცა შემოდინება, რაღაცა ესეთი. Აი სხვადასხვა ფინანსურ შემოდინებასთან დაკავშირებით, აი ესეც მეტყველებს, ნახეთ. Რომ გეუნებოდით, თქოს რაღაცას მოიგებთ მეთქი ლატარიაში, რაღაცა ჩანს, რაღაცა მოგება ჩანს, შეიძლება ვიღაცა გაძლევთ დიდ თანხას. Შეიძლება მემკვიდრეობით გადმოდის თქვენზე რაღაცა დიდი, აი დიდი ქონება, აი ნუ რაღაცა ესეთია. ერთის მხრივ ეს შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. მომავალი წლის, რაც შეეხება აი ფინანსურ საკითხებს, კარიერას. Და მეორეს მხრივ პირად ურთიერთობას, რაც შეეხება, ძალიან კარგი სამი არკანია ამისთვის. Ძალიან კარგი პირადი ურთიერთობა, დაოჯახება, ბედნიერება. Აი ესეც, ნახეთ. შეიძლება სანთლით არ გავანათო ეს უფრო ლამაზად გამოჩდება ნახეთ შეხედეთ რა კარტები ამოდის დაოჯახება ფუძე რასაც ქვია ფუძე რომანტიული ურთიერთობა დიდი სიყვარული და ქორწინების ბეჭედი მომავალი წელი ჯერ ისედაც საერთოდ ძალიან ხელი შეეწყობათ მომავალ აი ეხლა აი ეხლა წელს კიდე მომავალს ვამობ რაღაცა მიჩვეული რო ვარ წინა წელს ვამბობდი რომ მომავალი წელი, მაგრამ უკვე დადგა ეს წელი, ხო? ესე იგი წელს აი ეს პროგრამა უნდა განხორციელდეს. წლევანდელ წელს ხელშეწყობა ექნებათ შეყვარებულებს, დასაოჯახებელ წყვილებს,
და გამრავლების წელი იქნება და ოჯახების წელი იქნება, ოჯახის შექმნის წელი იქნება. Აი ესე, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, ეს სამი არგანი. Ეს რაც შეეხება დაოჯახებას, დაწყილებას. Და ისიც ხომ გადაიღეთ, ანუ ესეც ხო დასკრინეთ. Აი ეს. Აი ესეც. Ეს კიდე ფინანსური. Ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება, უნიკალური ორი არგანი. Ორივე, აი ესე ერთად. Ორივე ერთად მეტყველებს ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. Უტყუ არის ეს ინფორმაცია. Ეხლანდელი წლის, აი ეს წელი რომ არის, უკვე რომ დადგა ეს ახალი წელი, დღეს არის 1 იანვარი. Არა, უკვე 2 იანვარია. Ბედობა. Გილოცავთ ბედობას, შემოკარგებოდა, დაგბედებოდეთ, აი ეს დაგბედებოდეთ თქვენც, მეც და თქვენც. Და რა შეეხება აი ეს დაგბედებოდეთ. დაგბედებოდეთ ოჯახის შექმნა, ბედნიერება, დაწყვილება, სიყვარული, გაგება, ერთგულება, გამრავლება. Აი ნახეთ, აქსრულებოდეთ ეს ინფორმაცია, ჩემოკარგებო, შეინახეთ ეს, შეინახეთ და როგორ შეინახეთ, იცით? Მობილურში სადღაც, აი ისეთ ადგილზე შეინახეთ, ან მობილურში, ან კომპიუტერში. Ისეთ ადგილზე, ისეთ ადგილას, ისეთ საქაღალ აი ფოლდერში შეინახეთ, რომ თქვენც ვერ მიაგნოთ. Უბრალოდ სანამ შეინახავთ, ჯერ დააკვირდით თითოეულ არგანს, რა ხატია, ჩაუღრმავდით შინაარს, გესმით? ჩაუღრმავდით და მერე შეინახეთ. Ეს რომანტიკული ურთიერთობების დაოჯახებისთვის, დაწყვილებისთვის, ეს კი კარიერული წინსვლისთვის, ხო? აი ესეთნაირად, ამასაც ჩაუღრმავდით, გაშიფრეთ შინაარსი. როგორც ზღვაში მრავდება თევზი, ისე მოგიმრავდებათ თქვენ ფინანსები. აი ესეთი ინფორმაცია აქ. აი ეს არის წლის ინფორმაცია. აი ესეთნაირად შემოკარგებო, ქონოდეთ ხვავი და ბარაქა, გამრავლებული ყავით, დაოჯახებული ავით, ხო? Და ეს ერთგული ყოფილი ყავით ერთმანეთის და დიდი სიყვარული ქონოდეთ ერთმანეთის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343, ვიმეორებ 599577343. Და ამირეკეთ დამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული. თქვენსავე შეკითხვებზე სულ მინდა ვუყურო ამ არგანებს. ისეთი კარგი არგანები ამოვიდა, ხიარული კარგი. ნახეთ რა პროგრამა შედგა. ხო, ესე იგი, ვიმეორებ ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით შემკითხველი. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ კიდევ და კიდევ ჯანმრთელობა, ბედნიერება, დაოჯახება, გამრავლება. ვისაც შვილის სკოლა უნდა, გეყოლოთ შვილი და გამრავლდით 1 2 3 4 შვილი, იმიტომ რომ ქართველებს გჭირდება გამრავლება. მშვიდობა ყოფილიყოს ქვეყანაში, მშვიდობა ყოფილიყოს თქვენს ოჯახებში და ჩემკენაც და თქვენკენაც ხვავი და ბარაქა ყოფილიყოს. მომავალში ხვედრამდე.